საღამოს პიკი საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, კონსულტ პიკი საათ სტუდიაშია დავით პაიჭაძე. ჩვენი სტუმარია გია ჯანდიერი, ახალი ეკონომიკური სკოლის ვიცე-პრეზიდენტი. გია, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. დღეს ჩვენ გვინდა ვილაპარაკოთ თემებზე, უბრალოდ საკითხებზე, რომელთა შესახებ საუბრისას ეგებ გავარკვიოთ, რა სტიმული შეიძლება მიეცეს საქართველოს ეკონომიკას უკეთესი განვითარებისთვის მომავალ წელს. საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალი საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველდღე 6-ის 10 წუთზე, შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დაიწყოთ პიკის საათი. 2-49-92-92-92 არის ჩვენი ტელეფონები. რაც შეეხება ჩვენს ინტერნეტ მისამართს, ეს არის rtv.gr, ხოლო თუ პიკის საათს ახლა უსმენთ რადიოთი, ანუ რადიო პირველ არხს უსმენთ რადიოთი, უსმენთ სიხშირეზე FM 102.4. გია ჯანდიერია ჩვენი სტუმარი, ახალი ეკონომიკური სკოლის ვიცე პრეზიდენტი. და ჩვენ გვინდა შევხედოთ, საბოლოო ჯამში გვინდა შევხედოთ იმას, რა ეკონომიკური პოლიტიკა აქვს ხელისუფლებას, რა ეკონომიკური პოლიტიკა ჭირდება საქართველოს და რა შეუძლია მოიმოქმედოს იმ კლასს, რომელზეც არის ყველაზე მეტად დამოკიდებული ქვეყანაში ეკონომიკის განვითარება, სიმდიდრის შექმნა ბიზნესმენებს უწინარესად. გია, მე დავიწყო ესეთი კითხვით, ბოლო თემიდან დავიწყო. ხდასო კითხო, ესე ზოგადად შეიძლება იყოს აბსურდი, რომ აზრის ახალ ქართულ ბიზნესზე, მაგრამ დასვედემ სასტი აქცენტით. ქვეყანაში არსებობენ მსხვილი ბიზნესმენები და მსხვილ ბიზნეს ბუნებრივი აქვს გავლენა საზოგადოებრივ პროცესებზე. არ ვამბობ, რომ მას აქვს გავლენა პოლიტიკაზე და მისი გავლენა გადამწყვეტია. ცხადია, რაღაცა გავლენა აქვს, უბრალოდ არ ვიცით ის როგორ გავზომოთ. მაგრამ საერთოდ ეს ორი და ჯობია, რომ ცნობილია, ეს თუ ისე გამიჯნული იყოს და ბიზნესი ამავე დროს არ იყოს დაკავებული პოლიტიკით. მაგრამ თქვენი დაკვირვებით, ქართული ბიზნესი ახერხებს თუ არა ერთი მხრივ თავისი ინტერესების დაცვას, თავისი ინტერესების რეალიზებას საქართველოში და მეორე მხრივ უნდა ჰქონდეს თუ არა მას და აქვს თუ არა მას რაიმე მსგავსი სოციალური პასუხისმგებლობის ამ საზოგადოების წინაშე. გარდა იმისა, რომ ის ხდის გადასახადებს. კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს. ძალიან საინტერესო კითხვაა, იმიტომ რომ რაღაცა სოფლიოსგან განსხვავებული ჩვენ ვერ ვიქნებით ალბათ. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება, რაც ახლა ჩვენ გვაქვს დანარჩენ სოფლიოსგან, გვაქვს ეკონომიკური თავისუფლების აქტი, რომელიც 2011 წელს იქნა მიღებული, 2013 წლის ბოლოს ამუშავდა, რომელიც ზღუდავს თავრობის ორ მნიშვნელოვან ძალაუფლებას, ხარჯით ძალაუფლებას და საგადასახადო ძალაუფლებას. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით ხარჯითი ძალაუფლების შეზღუდვა? იქ საუბარია იმაზე, მაგალითად, რომ არ შეიძლება კლიენტ შიგა პროდუქტის 30%-ზე მეტი დახარჯოს თავრობა. ეს მნიშვნელოვანი, იმიტომ ერთი ხრი, იმიტომ რომ თავრობას ვერ გაუჩნდება უფრო მეტი, თქვათ, აპეტიტი იმისთვის, რომ მეტი ფუნქციები შეითავსოს და მეტი, თქვათ, ეკონომიკური საქმიანობაში ჩაერიოს. მაგრამ მეორე მხრივ ეს შემზღუდველია იმისთვის ასევე, რომ რაც ნაკლები რესურსი აქვს თავრობას, მით უფრო ნაკლები სურვილი აქვს ბიზნესს, რომ მასთან იყოს კარგ ურთიერთობებში. აი, თქვათ, ახლა როდესაც რაც უფრო მეტი რესურსი აქვს თავრობას, ამას ამბობ, რაც უფრო მეტი აქვს თავრობას, მით უფრო მეტი სურვილი უჩნდება ბიზნესს, რომ ახლოს მივიდეს ამ რესურსების გამანაწილებელ. თავრობას მეტი საიდან აქვს? ხო, არსებობს ქვეყნები, სადაც 30-50% კლიენტ შიგა პროდუქტის თავრობის დასახარჯია, თქვათ. ეს შეიძლება იყოს საფრანგეთი, თქვათ, იტალია, თქვათ, ამერიკის შეერთებული შტატებში 40%-ია და ეს 10%, ეს ძალიან სერიოზული სხვაობა არის.
მართვას აზრით. თუმცა ახლა ვერ იტყვი რომ 30% იდეალურია, როდესაც ამას იღებდნენ ჩვენ სინანულით ამობდით რომ ჯობდა 20% ყოფილიყო და უფრო ნაკლებიც, იმიტომ რომ რაც ნაკლები ეკონომიკური რესურსი ექნება მთავრობას გასანაწილებელი, მით უფრო ნაკლები თქვა პოლიტიკური ინტერესები ექნება ბიზნესს. მაქსიმუმი 30-ა ჩვენთან? ჩვენთან მაქსიმუმი 30. კლიენტში და პროდუქტის? კი, კლიენტში და პროდუქტის 30%-ზე მეტი არ შეიძლება თავმომ დახარჯოს და ასე თუ ისე იცავენ ამას. და არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, თუმცა ამ ფარგლებშიც ძალიან ბევრი სერიოზული არასწორი ნაბიჯი გადაიდგა ჩვენი მთავრობის მიერ. ეს თანაც ყოველთვის უნდა ვაღიაროთ, რომ ეს არ არის მხოლოდ ერთი მთავრობის პრობლემა, მსოფლიოში ძალიან გავრცელებული შეცდომაა ესა და თუ კარგად ჩავიხედოთ წინა მთავრობასაც ჰქონდა მაგალითად ვენახის სუბსიდირება და ასეთი თემები. თუმცა ამ მთავრობამ კიდე უფრო შორ წავიდა და უფრო მეტი ახალი ხარჯვითი იდეები წარმოადგენენ, როგორც არის მაგალითად დამწყები ბიზნესების მხარდაჭერა, სტარტაპების მხარდაჭერა და უამრავი სხვადასხვა პროგრამები, რომელთაც ცდილობენ ვითომდე დაეხმარონ ბიზნესებს. და ამის უკან შეიძლება დავინახოთ ერთი ის, რომ ეს რესურსები მოცდენილია და სინამდვილეში არაფერს კარგს არ იძლევა. და მეორე ის დავინახოთ, რომ თქვათ ეს წარმატებულ ბიზნესებს გამოართოს ეს ფული და ჯობდა იმათვის დაეტოვებინათ. და მესამე, რა თქმა უნდა, კორუფციის საშიში თემები არსებობს ამასთან დაკავშირებით, ისევე როგორც თქვათ, როდესაც ვსაუბრობთ სახელმწიფო ხარჯების ზრდაზე, ძალიან სერიოზული თქვათ თემა დგება, ცხადია, ეს იქნება ავტომობილების შეძენა თუ ნებისმიერ მიმართული, შეიძლება ეს კორუფციის საშიში პრობლემები შეიქმნას. და ხო, მე არ დავიწყებ იმ მტკიცებას, რომ ყოველგან მტკიცებულების გარეშე რო ეს არ არსებობს, მაგრამ მე გუშინ ტელევიზიას უსმენდი და ვიკითხე მაგალითად ასეთი რამე: ბოლო 5 წელიწადში ბევრი საუბარი მოისმინეთ, რომ წინა ხელისუფლების დროს იყო ელიტური კორუფცია და პრაქტიკულად მე არ მახსოვს კონკრეტული ფაქტები რას ეხებოდა ეს, იმიტომ რომ მეც მაინტერესებს, რომ ხანდახან მეკითხებიან უცხოეთშიც რო ხდები, რომ რა კორუფცია იყო და მე უბრალოდ ასეთ ფაქტებს, კონკრეტულ ფაქტებს არ ფლობ. და მაინტერესებს, როდესაც ამაზე საუბრობდნენ, რას ეყრდნობოდა ეს. მაგრამ თუ ეყრდნობოდა და რამე იმ ხელისუფლების დროს რაღაცა იყო, არავის არ უთქვამს უარი და მე გაგძელა კიდევაც ამ სფეროზე. ახლა მე არ მინდა ჭორების ეს გავხადო ახლა თქვენი ეთერითორე დავასახელებდი რამდენიმე ყურმოკრულ ამბავს. შემოწმეული ინფორმაცია ჯობა. ხო, ამიტომ უბრალოდ ამას ჭირდება ძალიან სერიოზული სიფრთხილე და ეს არ ეხება მხოლოდ მთავრობას, ნებისმიერ მთავრობას ვეტყოდი მაგას, რომ რაც მერტი რესურსი გაუჩნდება მას, მით უფრო ნაკლები შესაძლებლობა ექნება მასაც და საზოგადოებასაც, საზოგადოებრივ სექტორსაც, ჟურნალისტებსაც, ყველას, რომ გააკონტროლონ. რაც მეტი ფული ექნება მთავრობას, მით უფრო ძნელი იქნება მის გაკონტროლება. კი, მოდი ასე შევხედოთ საკითხს. საქართველოს მოქალაქეთა არ ვიცი რა ნაწილს, მაგრამ თქვათ ასე 10 თუ მნიშვნელოვან ნაწილს აუცილებლად მიაჩნია, რომ მთავრობის მიერ ფულის ხარჯვა არის სიკეთე. რომ არის სფეროები, რომელშიც სხვა არავინ არ დახარჯავს ფულს, თუ არა მთავრობა, და ამიტომ მთავრობას ეს ფული უნდა ქონდეს. ვიღაც შეიძლება ფიქროდეს, რომ მთავრობას საჭირო მეტი ფული უნდა ქონდეს, რაც შეიძლება ფიქროდეს ნაკლები. მაგრამ ის, რომ მთავრობა ფული უნდა ხარჯოს, იმიტომ რომ მოქალაქეებს ეს ზრუნვას მათი აზრით სხვა კლასთან შედარებით, ან პოლიტიკურ კლასთან, ეს ბიზნეს კლასთან შედარებით, პოლიტიკური კლასი მოქალაქეებს ეს ზრუნვას უკეთ ართმევს თავს, ესეთი წარმოდგენა არსებობს. ამიტომაც როცა თქვენ ამბობთ, რომ ჯობია მთავრობას ჰქონდეს ნაკლები და ის ფული რჩებოდეს ბიზნესს, შეუძლებელია არ შემოგაგებონ კითხვა, რომ მაშინ ვინ დახარჯავს ფულს ჯანდაცვაზე, ვინ გადაიხდის პენსიებს, ან ვინ გაზრდის პენსიებს, თუ ამაზე მიდგას საქმე. ხო, ახლა ჩვენ როდესაც შეთავაზებს სერვისებს მოქალაქეებს, ისეთ სერვისებს, რასაც ბიზნესი ვერ თავაზობს. თუ თქვენი აზრით საქართველოში დღეს სახელმწიფო აკეთებს რაიმე ისეთ, რაც შეიძლება გააკეთოს ბიზნესმა და არ გააკეთოს სახელმწიფომ? კი, მან ახლა კლასიკური თქვა ეკონომიკური თეორიიდან თუ მიუდგები, რა უნდა აკეთოს მთავრობა, მარტივი
ეს არის ფორმულა არსებობს მაგალითად რომ ის რასაც ვერაკეთებს კერძო ბიზნესი ძალიან მარტივი ფორმულა არის და ბევრ სფეროში ისეთი როგორც მაგალითად ჯანდაცვა არის მაგისი დამტკიცება რომ თქვათ კერძო ბიზნეს არ უნდა ამის ხელის მოკიდება ძალიან გაუჭირდება ნებისმიერ ასეთ თეორეტიკოსი იქნება თუ პრაქტიკოსი პოლიტიკოსი ამ ჯანდაცვა ადამიანს ყოველთვის დაჭირდება ჩვენ რობოტები ვერ გავხდებით რობოტს ჭირდება ალბათ რაღაცა თქვათ მომსახურება ჯანდაცვა თანაც არის ისეთ სფერო რომელიც არის კერძო პირადი სფერო პირადი მოხმარების სფერო ეს არ არის თქვათ კოლექტიური მოხმარების და ეს ასევე გამორიცხვადი პროდუქტი არის. ეკონომიკური თეორიის მიხედვით ჯანდაცვა საერთოდ არ წარმოადგენს არანაირ კოლექტიურ სიკეთეს, ასე ვთქვათ. და რაში არის საქმე, რომ თქვათ როცა ვსაუბრობ ჯარზე, ხო, შეიძლება ჯარის ფული მე და თქვენ გადავიხადოთ და ადამიანი რომელიც გადასახადებს არიხდის, იმასაც დაიცავს ჯარი, ხო? ეს არის, ამიტომ არის ეს კოლექტიური სიკეთე. ამიტომ და ვიღაცამ ის გადასახადს არიხდის, იმას ვერ ეტყვი, რომ შენ არ გადაგიხდია და ამიტომ შენ არ დაგიცავთ. მაგრამ ჩანდაცვაში ეს ასეთი პრობლემა არ არის, რაც განათლებაში არ არის ასეთი პრობლემა. არ გადაიხადე, კარგად იყავ, ესე იგი არ გინდა, მაშინ თუმცა აქ რა თქმა უნდა არსებობს ემოციური ნიადაგი ძალიან სერიოზული, მაგრამ თუ დაუბრუნდებით უფრო ღრმა თემებს, ეს არის მაგალითად ის, რომ დღეს ფაქტიურად ჩვენ პენსიას უხდით იმ ადამიანებს, რომელმაც ძალიან ბევრი გადაიხადა უკვე თავის დროზე. Ну, მათმა დიდმა ნაწილმა ყოველ შემთხვევაში გადაიხადა საბჭოთა კავშირის დროს, შეიძლება მის მერეც რაღაც გადასახადებს იხდიდნენ და აქვთ რაღაცა თქვა ვალდებულების გრძნობა, რომ მთავრობა ვალდებულია, რომ მას გადაუხადოს. მე არაზურს არ მითქოს, ხათაშორის ამაზე უარი, იმიტომ რომ ფაქტია, რომ მათი საპენსიო დანაზოგები დაინსხრა და გაქრა, ხო, რაღაც პერიოდში. ამიტომ რაღაც დროის განმავლობაში ეს აუცილებელი გადასაწყვეტია. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რაღაცა პირამიდული სქემებით წავიდეთ და ვთქვათ, ის ადამიანები საერთოდ არ მონაწილეობენ დღევანდელ რაღაც პირამიდულ თემებში, რომელიც მთავრობამ შემოიღო. აი ეს საპენსიო რეფორმა, რომელიც მთავრობამ განზრახული აქვს, ჯერ კანონი მაინც არ არის, მაგრამ განზრახული აქვს ეს. მე არ ვიცი რა. მოდი ხედავთ გავახსენოთ რა საპირებია, ხო? სქემა ასეთია, რომ 40 წლამდე მოქალაქეებს, დღეს ვიც 40 წლამდეა, მათ პენსია თუ კი ეს განზრახვა იქცა კანონპროექტად და შემდეგ კანონად, პენსია დაუგროვდებათ 100. ისინი იქნებიან ვალდებულნი საკუთარი შემოსავლის 2% შეიტანონ საპენსიო ფონდში, ან რაღაცა ფონდში, რომელშიც ეს პენსია დაგროვდება. 2% გადაიხადოს დამქირავებელმა და 2% მის შემოსავლზე გადაიხადოს სახელმწიფომ. ოღონდ ამ ფულის ბრუნვა შეიძლება. ანუ შენ იმ ფონდს რომ ამ ფულს ანდობ 6% შენ შემოსავლის 2+2+2 ამ ფონდს აქვს უფლება ეს ფული განკარგოს ანდოს ბიზნეს, მოკეთ ამუშავოს ეს ფული და არ დააგროვოს ხოლმე რაღაც საცავებში არ ჩაკეტოს. კი ბატონო. აი ესეთ დაახლოებით ასეთი რაღაცა არის. მე 40 წლის ზევით ეს არის ნებაყოფლობით. Ну, როგორც დავითვალე, მე დაახლოებით საუბარია 300.000 კაცზე, იმიტომ რომ ძირითადად დასაქმებულები არიან სწორედ 40-მოთ ადამიანები და მის ქვემოთ ადამიანების ერთი დიდი ნაწილი ხშირად ხდება, რომ დროებით მუშაობს, დროებით არ მუშაობს და სხვადასხვა სეზონურ საქმიანობაშია და ამიტომ მე არ მგონია 300.000 კაცზე მეც ეხება დღევანდელ ეტაპზე. აქ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, მე არ მინდოდა რომ ამ თემაზე უფრო ადრე მესაუბრა და თუ ეს თემა ნამ გართულდება, მე მზად ვარ რომ პირდაპირ ღია ტექსტებით ვისაუბრო, უფრო მეტი ვისაუბრო ამ თემაზე, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, ეს არის პრემიერი ვირიკაშვილის აკვიატება ეს თემა.
და არავითარი სხვა მოსაზრება ამის უკან არ არსებობს. მე მას ვიცნობ დაახლოებით 17 წელია და სწორედ ამ თემაზე გავიცანე, როდესაც მე პირადად ღია საზოგადოების იმაში მუშაობდი. საქართველოს ორგანიზაციაში და მაშინ სწორედ ამ თემაზე რამდენიმე შეხვედრა გავმართეთ. მე პარლამენტში დავდიოდი, ყველგან მივდიოდი, ლევი ხეჩინაშვილიც მონაწილეობდა ამაში და ტყუილ წარმატქმევინებს და მაშინ სრულიად განსხვავებული სურათი იყო. ეხლა არის დღევანდელ პირობებში ის სქემა, რაც დასახელებული აბსოლუტურად მიუღებელი. შეიძლება ითქვას, რომ მაშინდელი მოდელი ძალიან განსხვავდებოდა იმისგან. დღესაც არსებობს რაღაცა იდეები, რომელიც შეიძლება შევთავაზოთ, მაგრამ რაც თავარია, თვითონ პრემიერმა მშვენივრად იცის, რომ ამ თემაზე არსებობს ადამიანები, რომელთაც შეიძლება და რომელთანაც დაждდეს და მოусმინოს. შევთავაზეთ კიდევაც, მე ამას ვიტყვი პირდაპირ ღია ეთერში, რომ შევთავაზე ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს უთხარი, რომ დიდი სიამოვნებით თუნდაც დახურულ წრეში ვისაუბროთ 5-6 კაცი შევხვდეთ მეთქი და ვისაუბროთ რა პრობლემები შეიძლება წარმოიშვას, იმიტომ რომ აქ ძალიან ემოციური საკითხები არსებობს და არ მინდოდა რომ ეს რაღაცა ოფიციალურ ღია დებატებში გადაზრდილიყო. სპენელი მივიღოთ, მადლობთ, გამარჯობა. გამარჯობა. გესმით ჩემო? დიახ, გესმით, ხო? გამარჯობა, გკითხვა მაქვს თქვენს თემასთან, ხო შეიძლება? ძანეთ გესმით. ალო. გესმით ბატონო, გესმით. ბატონო გია, მე ამ ქვეყანაში ცხოვრობ, უსმენ ძალიან ბევრ პოლიტიკოს, ოპოზიციას არ აქვს მნიშვნელობა და მესმით ძალიან ბევრი ეკონომიკური ზღაპრები, სოციალისტური იდეები, რომ რაღაც აი თუ გნებავთ გეტყვით 1-2-ს, რომ საქართველო არის აგრარული ქვეყანა, სოფლი უნდა ავაღორძინოთ, გავაძლიეროთ, არ ვიცი, აწარმოეს საქართველოში, დავრგოთ, არ ვიცი, ვაშლები, რაღაცა ხეხილი, რომელიც თურმე ვაშლო გავხილით, მერე გავმდიდრდებით. ოღონდ ეს ადამიანები, ვინც სინამდვილეში სოფელში ცხოვრობენ, დღითი დღე ღარიბდებიან, სიღარიბეში ცხოვრობენ და ვერ გამოდიან ამ სიღარიბიდან. მე მართლა მაინტერესებს, ბატონო გია, თქვენ მეცნიერი ხართ, რაღაცა სწავლობთ, რაღაცას აკვირდებით. როდის მოვა ის, რომ როდესაც ქართული პოლიტიკოსები უბრალოდ აღარ იქნება მოთხოვნა ასეთ ეკონომიკურ ზღაპრებზე, ჩაულებრივი რიგითი ქართველი როდის დარწმუნდება, რომ როდის შეძლებს გარჩევას ეკონომიკური სოციალისტური ზღაპრების და რეალობის, იმიტომ რომ რიგით ადამიანებსაც რო ხვდები, ვესაუბრები, ველაპარაკები და ვისმენ მათ აზრებსაც, ისინი დარწმუნებული არიან მათას ჯერათ ეს სოციალისტური იდეები, რომ ყველამ უკაცრავად და ასე რაღაცა შოკოლადში უნდა იბანაოს, ზედა თაფლი არ მოგაკლდებათ, არ უნდა მოგვაკლდეს და მართლა მაინტერესებს, როდის თუ შეიძლება ზოგადად ამის თქმა, როდის მოვა ის, რომ უბრალოდ ქართველი პოლიტიკოსები ამას ვეღარც გაბედავენ ასეთი რაღაცების თქმას. დიდი მადლობა კითხვისთვის. მე ამ ბატონს არ ვიცნობ, ახლა სახელი გვარიც არ უთქვამს, არა, ჩვენ ორგანიზაციაში დავპატიჟებდი, უამრავი ლიტერატურა გვაქვს ამ თემაზე, ყველაზე დიდი ბიბლიოთეკა აქვს ეკონომიკური საქართველოში. როდის მო ამის თქმა ძალიან ძვირი. ვეღარ გაბედავით, ცოტა იყოს მწავედ დაყენებული საკითხია მოდი შემსმენელთან. Ну, თუმცა მე ვეთანხმები ესეთ მას მაინც რა თვასაზრის. არა, აზრის გამოთქმაზე არ ვიცი, მაგრამ ის რომ საქართველოში ის რეფორმები გაგრძელდეს. კი, მოდი კიდე ერთი მსმენელი მივიღოთ. რომელიც ჩვენ კონდა. არც ვერ დაგვაიწყდეს და ძალიან გაგვიჭირდება. გამარჯობა. გამარჯობა. გაგიმარჯოთ. ისმენა. ბატონო გია, მე კითხვა მაქვს, არ ვიცი ახლა ამაზე თქვენ რამდენად გეკნებათ პასუხი, მაგრამ უბრალოდ ძალიან მაინტერესებს რა. ჩვენ ბევრი რამე გავიარეთ, თქვათ პენსიის ამბავშიც, ისეც ასეც, ნუ ახალგაზრდა კაცი ვარ მე, მაგრამ მაინტერესებს ერთი რაღაცა. აი, ხო არის 180 ლარი ახლა ასაკობრივი პენსია და პირველი ჯგუფის ინვალიდებზე პენსია. რით ვერ მოხდა ის, რომ აი 100 ლარს რამდენი ხანია ღებულობენ მეორე ჯგუფის ინვალიდები, ხო? მათთვის რატო არ იმატებს ეს პენსია? მე არა მაქვს ეს პრობლემა, არა, მართლა მაინტერესებს, თუ რაღაცა ნაწილდება ეს დოვლათი, ის 180 ლარიანი პენსიაც ხო პრინციპში გადასახადის გადამხდელები ინახავენ იმ პენსიონერებს. ეს ხალხი არ არის თუ რა ხდება პროსტა? ძალიან მაინტერესებს. ან თქვენ ამბობთ, რომ მეორე ჯგუფის ინვალიდები, რომელთაც საპენსიო ასაკი არ აქვთ, იღებენ ხო 100 ლარს, ხო? ხო, გათიშეს. ახლა მე ასეთი კონკრეტული ისინი არ ვიცი, ის რამდენი ხდება. ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, რომ ასე ვთქვათ, საბანი რამდენზეც გაგწოდება, იმდენზე უნდა ვიფიქროთ ხო ჩვენ და
ძალიან ძნელი იქნება ალბათ უახლოეს ხანებში პენსიების რადიკალური ზრდა იმის გარეშე, რომ არ კონდეს ეკონომიკის ასევე რადიკალური ზრდა. თუმცა რა თქმა უნდა რაღაც რეზერვები არსებობს, მაგალითად ძალიან ახლა მე კონკრეტულად არ მინახოს 2000 გვერდიანი ბიუჯეტის დოკუმენტის საკითხი, არც ისე ადვილი არის რომ დაჯდეყო ყველაფერი მიატოვო და მაგის საკითხი დაიწყო. მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრი რეზერვი არის ამავე ბიუჯეტში, ერთი და მეორეც რომ თუ ჩვენ რადიკალურ ზრდას გვექნება, ეს გვექნება მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ კიდე რადიკალურ რეფორმებს გავაგრძელებთ და გადასახადებს შევანცირებთ. ამ შემთხვევაში მეტი საბრუნავი რესურსი გაჩნდება ეკონომიკაში და მთავრობასაც მეტი ფული გაუჩნდება. მე ზუსტად ვიცი ის, რომ 2004 წლის საგადასახადო რეფორმის შემდეგ მეორე წელს პრაქტიკულად ყველა საგადასახადო შემოსავალი გაორმაგდა, სოციალურ გადასახადში, საშემოსავლოში, დამატებული ყველა გადასახადი შემცირდა და ამავდროულად შემოსავლები გაორმაგდა. ანუ ჩვენ ეს გამოცდილება სხვისგან არ გვისწავლება, ჩვენ თვითონ შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ. მაგრამ რაც შეეხება პენსიებს რომ დაუბრუნდეთ, ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის მაგალითად ის, რომ როდესაც სახელმწიფო პენსიები დაიწყო 100 წლის წინ თუ 130 წლის წინ, ბისმარკი იყო პირველი, ვინც ეს გამოიყენა გერმანიაში, მაშინ სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა იყო 55 წელი. ეხლა საქართველოსი არის 75, ხო, გერმანიაში 80 წელზე მეტი არის. ანუ პენსიის ასაკს ზემოთ ადამიანები უფრო დიდხანს ცოცხლობენ ვიდრე ვთქვათ ბისმარკის დროს, ვიდრე 50 წლის წინ. ამიტომ ეს თემები არ არის ძალიან ადვილი გადასაწყვეტი. არავინ არ იცის, თქვათ მომავალ 15-20 წელიწადში სადამდე ავა საშუალო ასაკი, ხო? Ну, ელიანის განვითარებასთან ერთად ადამიანის სიცოცხლე გახდება. ხო, სადაც მე ვარაუდებ, რომ 90 წელს საქართველოშიც კი მიაღწევს საშუალო ასაკი იმ დროს, როდესაც ამ სქემაში მონაწილე ამ სავარაუდო სქემაში მონაწილე ადამიანები პენსიას საპენსიო ასაკს მიაღწევენ. და ამავდროულად უამრავი კვლევა ახლა ეტყობა ეზარება თავრობაში ამ კვლევების საკითხად, თორემ და სხვა კვლევებს კითხულობენ, რომელიც მათ სასარგებლოდ საუბრობს, რომ ყველა დასავლეთის ქვეყანაში აპირებენ რომ საპენსიო ასაკი გაზარდონ უახლოეს 10-15 წელიწადში 68-70 წლამდე გაიზრდება. ზუსტად იმიტომ რომ ადამიანებს საშუალო უკვე ჯამრთელებიან, 70 წლამდე ჯამრთელებიან, შვედები ქუჩაში დარბიან, თბილისში ჩამოდიან შვედების სტუმრები, მინახავს მე ჩემი თვალით 70 წლის. ანუ მათ შეუძლიათ უფრო დიდხანს იმუშაონ და ასევე ნაკლები დრო იქნებიან მერე პენსიაზეც უფრო ვიდრე. ესეთი თემები არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც საპენსიო რაღაცა სქემებს, ხო, რეფორმაზე საუბრობ. ჩვენ არაფერი არ მოგვისმენთ, ჩვენ ვისმენთ მარტო იმას, რომ აქვთ რაღაცა ძალიან კარგი რაღაცა, ვინ დაითვალა, როგორ დაითვალა, საიდან დაითვალა, აფერე არ ვიცით. ეხლა ყველაფერს კიდე ერთხელ გავიმეორებ, არც ვიტყვი ამ მიკროფონთან, იმიტომ რომ უამრავი თემა არსებობს, რომელიც არ ღირს რომ უბრალოდ ნებათღღელვის საკითხი გახდეს. რაც შეეხება თვითონ საპენსიო თემას, ჩვენ ბევრი დისკუსია ქონდა ამ თემაზე ბოლო 15 წელიწადში და სანამ მსმენელი შემოვა, მე დავამთავრებ ამ ამ დისკუსიების დროს ხალხი გვეკითხებოდა რომ რა ვქნათ ალბათ. ვეუბნებოდით რომ თუ ფული გაქვს მიდი მშენებლობაში ჩადე მაგალითად, არ ჯობია და ყველა ეთანხმებოდა აბსოლუტურად. ყველაზე რადიკალური მოწინააღმდეგე რომელიც გვეუბნებოდა სახელმწიფო პენსიები უნდა არსებობდეს, როგორც კი ეტყოდი რომ არ გიჩვენია რომ ბინა მშენებლობაში ჩადო ფული, მაშინ ჩვენ მხარეზე გადმოდიოდნენ და ამას უამრავი ადამიანი აკეთებს ვიცით ამის შესახებ. გამარჯობა, გისმენთ? ალო, გამარჯობა. სალამ. ასეთი კონკრეტული შეკითხვა მაქვს თქვენ სტუმართან. საბანი მანდანა, ასე რომ საბანი როგორც გაწდება, ისე გაიწდინოსო. ფეხი ზამდეს მიხვდება, იქამდე დაიხურა. სიტუაცია გვაქვსო და მე მაქვს შეკითხვა, რომ აი თავრობის წარმომადგენლები, პარლამენტარები თუ ცხოვრობენ ამ წესით, აი როგორ ხდება ეს დანამატები თუ არ ვიცი პრემიების მომატება და როგორ არ ხდება ეს ჩეულებრივი მოკვდევებისთვის? მადლობთ. დიდი მადლობა, ძალიან სწორი აქცენტია. მე ერთ რამეს ვიტყოდი მხოლოდ, რომ თავრობა და კერძო ბიზნესი არ განსხვავდება იმ თვალსაზრისით, რომ ორივე ჩვენ გვჭირდება ხარისხიანი. ამიტომ იმისთვის, რომ ხარისხიანი თავრობა ყავდეს, რა თქმა უნდა, უნდა გადაუხადოთ შესაბამისად.
თუ მათ არ გადაუხედით შესაბამისად, ორი რისკი დადგება ავტომატურად. ერთი რომ უხარისხოდ იმუშავებენ და მეორე რომ მოპარვას დაიწყებენ და ქტამების აღებას დაიწყებენ. ეს დიდი რისკი არსებობს, ხადია, მაგრამ მეორე მხრივ, თუ ეს მთავრობა მაგალითად თავის საქმეს არ აკეთებს ხარისხიანად, რატო უნდა გადაუხადოთ მაღალ ხელფასზე? ეს წარმოუდგენელია აბსოლუტურად. წინა ხელისუფლებაზე როდესაც საუბრობენ, წინა ხელისუფლების დროს რამდენიმე წელიწადი ყოველ შემთხვევაში ორნიშნა ზრდა ჰქონდა ეკონომიკას და თუ ჩვენ მივახცევთ ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას, ალბათ ყველა იფიქრებს, რომ საჭირო არის, რომ შესაბამისად დაჯილდოვდეს ეს ხალხი ამ სიკეთისთვის, იმიტომ რომ ეს სიკეთეს ყველას გვეხება. მაგრამ მეორე მხარე არის, რომ რამ ხელა მთავრობაზე არის საუბარი. შეიძლება ჩვენ ვიგულისხმოთ, რომ მთავრობას აქვს რაღაცა მინიმალური ფუნქციები და იმ მინიმალური ფუნქციებისთვის ჭირდება ამაზე ორჯერ ნაკლები ადამიანი სინამდვილეში, რომ ყავდეს თავის ყმაყოფაზე, გადასახადის გადამხდეს და ამ შემთხვევაში შეიძლება ეს რესურსები გამოთავისუფლდეს და ძალიან ბევრ რამეს, სხვა რამეს მოხმარდეს, იგივე განათლებასაც და ჯანდაცვასაც და ყველაფერს. ადამიანებმა რომ გადაიხადონ იმის ნახევარი გადასახადი, რაც დღეს იხდის ჩვეულებრივი მოქალაქე, მას აუცილებლად დარჩება ყველანაირი რესურსი იმისათვის, რომ თავის თავს მიხედოს და თავისი პრიორიტეტები თვითონ დააკმაყოფილოს. მაგრამ რა ხდება სინამდვილეში? სინამდვილეში ის არის, რომ მთავრობა ამ ფულს გვართმევს და აძლევს თავის უსაქმურ ბიუროკრატებს, რომლებიც სხვათაშორის მათი შემწეობითაც ძალიან სერიოზულად უსაქმურები გახდნენ. რატომ და იმიტომ, რომ მაგალითად, როდესაც ადამიანს აქვს თავის მანქანა, ხო უნდა იმუშაოს, ხო? მეგულისხმობ იმას, რომ უნდა მოგემსახუროს, უნდა იყოს პროდუქტიული, მისი საქმიანობა უნდა იყოს, მისი საქმიანობა უნდა იყოს ხარისხიანი და რას ნიშნავს ეს ხარისხიანი? მე ამ თქვენთან ეთერში ადრეც მითქოს, როდესაც ეს სავალუტო კრიზისებზე ვსაუბრობთ, ჩვენ ყავდეს ნებისმიერი ბიუროკრატი კონკურენტუნარიანი. ანუ როდესაც შენ ყავს მაგალითად განათლების სფეროში რომელიც დეპარტამენტის უფროსი, მან უნდა გააკეთოს ყველაფერი ისეთ მაღალ დონეზე, რომ მისმა შესრულებულ სამუშაომ რა გააკეთოს? უბრალოდ სახში წავიდა და ღიღინ წავიდა და ესა? არა, მან უნდა გვაჩვენოს, რომ მისმა შესრულებულმა სამუშაომ განათლების ხარისხი გააუმჯობესა. ამის გარეშე ეს განათლების სამინისტრო არაფერში არ გჭირდება. და ჩვენ ბოლო 5 წელიწადში არც კი მოგვისმენია არც ერთი დაპირება იმის შესახებ, რომ ვინმე აპირებდა საერთოდ განათლების ხარისხის გაუმჯობესებას. უამრავი სისულელეო ნახეთ მაგალითად მონოპოლიზაცია სახელმწიფო ხელოვნების დაბეჭდვის, ასევე ნახეთ უამრავი ათასობით უაზრო სტუდენტური ადგილების შექმნა, მაგრამ ამან ხარისხის გაუმჯობესება არ გამოიწვია, ხო? სამწუხაროდ. იმ ხელისუფლების დროსაც კი, რა თქმა უნდა, თუმცა ცდილობა ჰქონდათ იმათ. ამ სპენელები ორი გამარჯობა. ალო. დიახ. მოგესალმები. სალამი. იცით რა მინდა თქვა, ასეთი რომ კი, რა თქმა უნდა, ეს ჩვენ ვიცით რომ ხარისხიან ცხოვრებას, თქვა ხელისუფლებას ნამდვილად უნდა ქონდეს შემოსავალი შესაბამისი, მაგრამ იცით რა, აი არ მარტო ახლა ეს 25 წელია ჩვენ ცხოვრებას არანაირად ხარისხი არ ეტყობა, ჩემოკარგებო. ამ ხელისუფლებაზე არ ვამბობ მხოლოდ, ანუ წინა ხელისუფლებასაც ეხება დანარჩენებს. ხო, და იცით რა, ელემენტარული, აი ის მიუხედავად იმისა, ადამიანი თქვათ მისი საქმიანობის მიუხედავად, ელემენტარული ეს ყובה აბსოლუტურად ყოველას ერთნაირად ესაჭიროება ხომ? მართალია, მე მგონი ეს და რა ვიცი, ისიც რა უკვე არის ისეთი მოსაზრება, რომ აღარ ვეთანხმებით იმას, რომ თქვათ ელემენტარულად აი წამლების ყიდვის საშუალება და ყვების საშუალება, მე მგონი უნდა ქონდეს ადამიანს და მეთანხმებით, ხო? კი ბატონო, მეორე სპენელი, გამარჯობა, მადლობა თქვენ. გისმენთ? გისმენთ. ეთყობა აღარ არის მეორე მსმენელი 240919 2492 9992. ჩვენ შევთანხმდით გადაცემის დასაწყისში, რომ ველაპარაკებდით იმაზე, რამ შეიძლება სტიმული მიცეს საქართველოს ეკონომიკის უფრო წაბრას, ანუ ეკონომიკურ განვითარებას უფრო მეცვიდე აქამდე იყო. ჩვენ გვახსოვს, როცა ხელისუფლება შეიცვალა დაპირებები, რომ ეკონომიკა განვითარდებოდა სწრაფად, მაგრამ ეკონომიკის განვითარების ტემპი იშვიათად ყოფილა წელწადში 4%-ზე მეტი. ამ წლებში, ხო, 4-5% ესე იყო. და
ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ ეს განპირობებულია ერთი რამით იმ წლებში, ლაპარაკია თქო 2004 წლიდან 2008-2009 წლამდე ეკონომიკის ზრდის ტემპზე. მაშინ სასტარტო პირობები დაბალი იყო, ხო? Ну, რაღაც ნულად რო აიღო, რომ ასეთი მაღალი ტემპის მიღწევა იყო შედარებით ადვილი. რომ იმჟამინდელმა რეფორმებმა კი ბატონო შედეგი მოიტანა. ახლა ტემპი ერთგულად გათანაბრებულია და ეს შეუძლებელია. კვეთრი რეფორმები, რომელიც მაშინ ჩატარდა, ძალაშია დღესაც, ანუ იმ რეფორმების არეალში, იმ რეფორმების შედეგად მიღებული კანონმდებლობით ცხოვრობს დიდწილად საქართველო. ამიტომაც, ну, ეს არ ჩვენ ცხოვრების რუტინების მეხანძრების ხალხში შეიძლება ზრდა მეტი უბრალოდ არ ყოფილიყო. საშემოსავლო გადასახადი, წმინდა საშემოსავლო, როგორც მე 12%-ია, ხო? ის ჯამურად რომ უცვიხთით, იმის შემადგენელი წმინდა საშემოსავლო 12%-ი არ არის. აი 20. 20. ჩვენ უბრალოდ 20. მე ვფიქრობ, რომ არსებობდა კანონი. ან საშემოსავლოს ეძახიან, მაგრამ კარგი ხო, ამიტომ არსებობდა კანონი ჩვენთან. ამიტომ მაგას ვეღარ უკლებ. მიეჩნია თუ ვერ დაუკლებენ ამას. რა თვალსაზრისით ვერ უკლებენ. არსებობდა კანონი ჩვენთან უკვე მიღებული, რომელიც ითვალისწინებდა 2015 წლისთვის საშემოსავლო გადასახადი უნდა ჰქონოდა უკვე 15% და არა 20. დამატებულ ღირებულებაზე გადასახადი უნდა ჰქონოდა 15% და არა 18 და მე მგონი ეს ხებოდა უკვე იმდენად წარსულში იყო ესე რომ კანონი იყო, ანუ საგაცხადო კოდექსში ეწერა. საგაცხადო კოდექსში ეწერა და ამთავრობა გააუქმეს. ახლა ეს თავრობა ფიქრობს როგორ ჩანს რომ ეს ქართულად თუ დაწერენ ამას და ჟურნალისტები თუ ვიღაცა ექსპერტები ისაუბრებენ ამ თემაზე ქართულს ვერ მოისმენენ უცხოელები და ამიტომ ვერ გაიგებენ ისინი რომ მათ უარი თქვეს ამ რეფორმაზე. სამწუხაროდ უნდა ვთქვა სამწუხაროდ ამთავრობისთვის რომ ნებისმიერმა სერიოზულმა ინვესტორმა, რომელიც ფიქრობს დღეს სადაავანდოს ფული, შენ ვირათ იცის სად რა ხდება და ეს სიგნალი მათთანაც მისულია, რომ ამთავრობამ მიღებული კანონი გააუქმა, რომელიც ითვალისწინებდა გადასახადების შემდგომ შემცირებას. იმიტომ რომ მანამდე შეიძლება ვიღაცას დაგეგმილი ჰქონდა უკვე, რომ აი 2015 წელს შემცირდება და ამაზე ჰქონდა აგებული უკვე ბიზნეს გეგმა და საინვესტიციო იდეები. და უცებ არც აცხადებ, არც არაფერი, რატომ აუქმებ ამ კანონს და მე უცებ გაუქმებული, ხო? ეს არავის არ გამორჩება და არც ის გამორჩება მაგალითად დღევანდელ პირობებში რახმაური მიდის მაგალითად იგივე გახმაურებული ფაქტების შესყიდვებზე. ეს როგორც არ უნდა ახლა პრემიერ-მინისტრმა თუ ვინც კიდა იმან ისაუბროს, ტყუილია ეს ყველაფერი. ეს ზარივით არის შემოკრული უკვე და ნებისმიერი უცხოელი ფიქრობს, რომ ნუ ახლა მან ნაწილი მაინც ხომ მართალია, ასე ფიქრობენ. და მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რა თქმა უნდა, რა ხდება სასამართლოში. იმიტომ რომ რაც არ უნდა დაბალი გადასახადები ჰქონდეს, ახლა როგორ უნდა დაარწმუნო ადამიანი რომ დაბალი გადასახადები, მაგრამ რასაც უნდა თიმას წაგართმევენ და როგორც უნდა იმას გაიგეთება, ხო? თუ ვერ მოხერხდა ის რომ უახლოეს ხანებში დავარწმუნოთ ინვესტორები რომ ეს არის სასამართლოს თვალსაზრისით ნორმალური ქვეყანა და აქ არ დაიჩაგრებიან იმის გამო რომ ვიღაცა უსამართლოდ მოეპყრობა და ვეცეთი თქვათ სამთავრობო ლიდერი ვერ დაჩაგრავს მათ ვიღაც პოლიტიკური ლიდერი, მაშინ უბრალოდ გინებას კი არ დაიწყებს არ ამ უბრალოდ სხვა ქვეყანაში წავლენ. და ის ხდება კიდევაც, ახლა შეიძლება ეს ესეთი რაღაც არ არის, ვიღაცა ჩამოვა და კარებს დაიკალკონებს და უი თქვენ ცუდები ყოფილიხართ და მე წავალ. ამას ვინ გეტყვის ახლა? უბრალოდ სხვაგან მიდიან. გაიგონებენ, გაანალიზებენ ურმოკრულ რაღაცებსაც. აი მე უამრავი ფაქტი შემიძლია წინა ხელისუფლების დროს რაც გავრცელდა, რომელთა დიდი ნაწილი ტყუილი აღმოჩნდა შემდგომში, მაგრამ პირზე ეკერა ნებისმიერ საელჩოს, როდესაც მათ დაელაპარაკებდა, ყველა მაგაზე გელაპარაკებდა, აუ თურმე რა უქნიათ, ის უქნიათ, ყოველთვის ეკითხებოდა, გადაამოწმეთ, იცით სინამდვილეში რომ ეგ მასე იყო, მაგრამ არავის არ აინტერესებდა ეს გადამოწმება. ამიტომ ახლა როდესაც საუბრობთ რა უნდა გაკეთდეს, ცხადია რომ ეს მნიშვნელოვანი საკითხები არის, ის რომ გაგრძელდეს რეფორმები,
იმიტომ რომ ჩვენ ღარიბი ქვეყანა ვართ და მისი სწრაფი ზრდა გვაინტერესებს, რომ რამენადაც სორგზაზე დავდგეთ და მეორე რომ არ დაუშვათ არავითარ შემთხვევაში ზიანის მიყენება ჩვენი საინვესტიციო გარემოსთვის. ნებისმიერი არასწორი განცხადებით, რომ მაგალითად მე არ მაინტერესებს სტრასბურგის სასამართლოში რას ლაპარაკობენ. ასეთი თემა შეიძლება ვიღაცას საჭოროთ გამოადგეს სადღაც რომელიღაც მედია საშუალებაში, მაგრამ ის ზარივით რეკავს ინვესტორების ყურში. ისინი ფიქრობენ, რომ ესე იგი თუ აქ ამ ქვეყანაში სამართალს ვერ მიაღწევთ და სტრასბურგიც არ აინტერესებთ მაგათ, მაშინ რა აზრიებს ამ ქვეყანაში ინვესტირებას, ხო? ამის პარალელურად შეიძლება სხვა რაღაცების გამოგონებაც, იგივე პენსიებზე მაგალითად როდესაც საუბრობ, თუ ასე ძალიან უნდა მეთქი კვირიკაშვილს, რომ ადამიანებს ხარი დაუჭიროს, ხო? ხო არის 20% საშემოსავლო გადასახადი და გამოაცხადოს, რომ აი ვინც ხართ დასაქმებულები, ყველას ხარჯებში გაგიტარებთ იმ თანხას, რომელსაც თქვენ შეიტანთ შვეიცარიულ საპენსიო ფონდში, რომ თქვენ თავს თქვენ თვითონ მიხედეთ. ეს იქნება რაღაცა გარანტიების მატარება. ხა მე მომეცი ფული და შენ კი მოგეცი თქვა კირიკაშვილის გენდე თქვა, ხო? მაგრამ 5 წლის მერეც მანდიქნები, 10 წლის მერეც მანდიქნები, 20 წლის მერეც მანდიქნები, აღარც ინფლაცია შეჭამს მაგ ფულსა და არაფერი არ იქნება, რანაირად მისაბუთებ მაგას. ეს არის წმინდა წლის პირამიდული ძალადობა თანაც. იმ პირობებში, როდესაც ერთ-ერთი კომპონენტი ამ პირამიდის აშკარა წამგებიანია, რომ პირამიდისთვის, თორე ცხოვრებისთვის ძალიან კარგია, რომ სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა იზრდება, ხო? აი ესეთ თემებზე, როდესაც ასე ჰაი-ჰარაზე საუბრობენ, ეკონომიკის სამინისტროს არაინტერესებს სხვათა მოსაზრება, მთავრობას არაინტერესებს სხვათა მოსაზრება, არავის არაფერი არაინტერესებს. ცხადია, რომ ახლა ამას ჩვენ შეიძლება საუბროთ, შეიძლება აღელვებულიც ჩანდე, იმიტომ რომ გუშინ იმასაც კი ფიქრობდი, კვირიკაშვილი თუ გადააყენეს, იქნებ გააჩეროს ეს, გაჩერდეს მეთქი ეს პროექტი, ეს საპენსიო რეფორმის, იმიტომ რომ ამას შეიძლება უზარმაზარი ზიანი მიაყენოს საქართველოს. უზარმაზარი. ახლა რადიო ეთერში ასეთ რაღაცებს საუბარი ძნელია. და გამარტო, რა ის ფული, რომელსაც მოქალაქეები კანონის ძალით ვთქვათ მიანდობენ იმ ფონდს, შეიძლება დაიკარგოს, არასათანადოდ დაიხარჯოს? რა თქმა უნდა, ამას გულისხმობთ. აი მაგალითად მაგის დამადასტურებელი ის არის, რომ ლარი როგორ მერყეობს. ეს ნიშანია იმისი, რომ ამ ქვეყანაში ფინანსების განგება მაინდამაინც ჭკვიანურად არ ხდება, ხო? ამიტომ ახლა ესეთი სქემები, სადაც განახორციელეს, პირადად ვიცნობ ხოსე პინერას, ახლა გიორგი კვირიკაშვილისგან განსხვავებით პირადად ვიცნობ. არა, ის პინე მაგის ბიძაშვილია. ხოსე პინერა იყო პინოჩეტის დროს, ვინც შემოიღო კერძო საპენსიო ფონდები ჩილეში. და მან პირად საუბარში მე მითხრა, ახლა ბენდუკიძეც იცნობა სხვათა შორის ძალიან კარგად, რომ საქართველოს ყველაზე კაი სიტუაცია აქვს. და რატო აქვს ეს კაი სიტუაცია? გრძელი სასაუბროა, დიდი სიამოვნებით მოუყვებოდი კვირიკაშვილს ამაზე, რატომ ამოს ამ რეფორმების მამაც წოდებული ხოსე პინერა იმას, რომ საქართველოს ყველაზე კაი სიტუაცია აქვს. ამხრივ აქვს სიტუაცია კარგი, იმიტომ რომ კაი სიტუაცია აქვს მაგას. არა, მაგაზე არ არის საუბარი. ფინანსური, ფისკალური, თქვა, დაცულობის თვალსაზრისით საქართველოს აქვს ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო სიტუაცია, იმიტომ რომ მას არ აქვს უზარმაზარი დავალიანებები, რომელიც გააჩნია ამ ნებისმიერ დასავლეთ ქვეყანას. იმათ ვერ გაითვალისწინეს ის, რომ მოსახლეობა გადაბერდებოდა. მაგალითად 55 წლის მერე ბეიბი ბუმის სახელწოდებით არსებობს ასეთი ისე, რომ ძალიან მაღალი შობადობა იყო მთელს ევროპაში და ამერიკის შეერთებულ შტატებში და ის თაობა შევიდა საპენსიო ასაკში. ახლა ეს თემები არის ძალიან მრავალმხრივი, ამიტომ. მაგრამ კიდევ არსებობს სხვა თემებიც, ხარია, რა თქმა უნდა, ლაპარაკი უნდა იყოს საგადასახადო ცვლილებებზე, რომელიც კიდევ მეტად შემცირდება გადასახადები საქართველოში. ყველაფერი უნდა გააკეთდეს, რომ ადამიანებს უცხოელებს უთხრათ, რომ შენ შეგიძლია წახვიდე ბულგარეთშიც, მაგრამ აი მოდი აქეთ გამოიხედე, ნახე ჩვენთან რა კარგია. ბულგარეთი ყველაზე ღარიბი ქვეყანაა ევროკავშირში და იქ მაინც მიდიან ინვესტორები, ხო?
და ასევე უფრო მაღალი გადასახადების ქვეყნები სადაც მიდიან ასევე, მაგრამ ჩვენ ნაუთხროთ ძალიან დაბალი გადასახადები, ძალიან მარტივი რეგულირებები გვაქვს. სასამართლო ყოველთვის ადვილად წვეთს საკითხებს და გამჭვირვალეა ყველანაირი პროცედურები და არ ვაპირებთ ამის შერყევას უახლოეს ხანებში და არანაირი ზიანის მიყენებას, აი დაინახოთ, თუ გინდა დავგაკვირდით ორი წელიწადი და დაინახოთ, რომ არაფერი ზიანის მიყენებას არ დავიწყებთ ბიზნესისთვის. ამ შემთხვევაში ეკონომიკა გაცოცხლება და ყველა ადამიანს ეკონომიკა უნდა გაცოცხლდეს, ამის გარეშე არაფერი არ შეიძლება, არც მოხუცს, არც ახალგაზრდას არავის. ახალგაზრდები რას იზამენ, იცით? უბრალოდ აქედან წავლენ. უბრალოდ წავლენ აქედან, იმიტომ რომ ამას ვერ შეხედა უპერსპექტივობა, ყველაზე რთული სიტუაცია არის ამათვის. და როდესაც ხედავენ, რომ იქ თქვა გერმანიაში იქნება თუ სადღაც ყველაფერი ყვავის და ლამაზია და თითქოს იქ ყველაფერი უფრო ადვილია, ისინი უბრალოდ იტყვიან, რომ იქ შეიძლება უარეს სიტუაციაში წარმოჩნდა, შესაძლებელია, მაგრამ როდესაც აქ პერსპექტივა საერთოდ ვერ ხედავ. მე თან ახლა ადვილია წასვლა უცხოეთში, გაიაფდა ფრენები და უამრავი რაღაც. პირადად 174000-ზე მეტი ადამიანი იყო ევროპაში წასული, მას შემდეგ რაც უვიზურებზე მე რეჟიმი ამოქმედა ევროკავშირთან 29 აპრილის 29 მარტის. ხო, რამდენი დარჩა აქედან, ეს არის საინტერესო და დაახლოებით მე ვიცი რომ სადაც 7-8%-ზეა საუბარი, რამდენი დარჩა, მაგრამ აი შეიძლება კიდევ უფრო გართულდეს. ამოგვეწურათ რომ გია ჯანდიერი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი, დიდრო წაიღოს მეალთა პასუხებმა და ეგ კარგია. სანდრო რეკავს. მადლობა თქვენს, მადლობა მსმენელს. დიდი მადლობა და მეც ამას ვიტყოდი რომ კიდევ არსებობს ეს წინადადება რომ თავრობას თავაზობთ რომ ამ თემებზე შევხვდეთ, ვისაუბროთ და რამენაირად მინიმალური ზიანის მიყენების გზაზე დავდგეთ. თუ არა უკეთესი მდგომარეობის შექმნაზე. კეთი. გია ჯანდიერი ახალგაზრდა სკოლის ვიცე-პრეზიდენტი იყო ჩვენი სტუმარი, პიკის საათში. ნინო რამიშვილი პროდიუსერი და ანდელი გაცემის, თეა ბიჭაშვილი ხმის რეჟისორი, დავით ბაიჭაძე უძღვებოდა პიკის საათს. ნახვამდის ხვალამდე. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა დავით პაიჭაძესთან ერთად.